სანამ ჭეშმარიტ შემეცნებას, ანუ საიდუმლო გამოცხადებას მივიახლებით, ჭეშმარიტი შემეცნება რა არის? რა არის მარადიული სიცოცხლე? მარადიული სიცოცხლეა ვიცნობდეთ ღმერთს, ვიცოდეთ ღმერთი, როგორც წმინდა წერილი გვასწავლის. აი შემეცნება, ჭეშმარიტი შემეცნება, ეს ინტელექტუალური პროცესი კი არ არის, ეს არის არსობრივი ცნობა, არსობრივი ერთობა ღმერთთან. ჩემი პიროვნებისა, ღვთაებრივ პიროვნებასთან, როცა ჩემი არსება გამსჭვალული ხდება საღვთო ენერგიების, როცა ჩემში ღმერთი იწყებს ცხოვრებას. ეს არის ჭეშმარიტი შემეცნება. სანამ ჭეშმარიტ შემეცნებას, ანუ საიდუმლო გამოცხადებას მივიახლებთ. რატო საიდუმლო? იმიტომ რომ ის უბრალოდ ვერბალური გზით, ან ვიზუალური გზით, ან რაღაც ლოგიკური მსჯელობით არ შეიმეცნება. ის შეიმეცნება შინაგანად, წმენის მსგავსად. ამიტომ სანამ ჭეშმარიტ შემეცნებას, ანუ საიდუმლო გამოცხადებას მივიახლებით, განსაცდელების მიერ თავდაბლობის მოხვეჭა გვმართებს. ანუ ის რაც წეღან თქვი არის ცხონება, ეგ არის მარადიული სიცოცხლე და ის არ იქნება მანამ, სანამ განსაცდელების მიერ თავდაბლობას არ მოვიხვეჭ.